კრედიტი აიღე? 100,000 ლირა? ხო. ასე რომ სახლის მშენებლობას მალე დავასრულებთ. 3-4 თვეში ძირითადი სამუშაო შესრულდება. 2 თვეში კი შიდა სამუშაოებს დავასრულებთ. ბავშვი დაბადებულიც არ იქნება, რომ ჩვენ სახლში გადავალთ. ხო, მაგრამ ეს ძალიან დიდი თანხაა. როგორ უნდა გადავიხადოთ? ამაზე არ გიფიქრია? ბანკიც კი მენდო. კრედიტი მომცა და საკუთარი ცოლი არ მენდობა. დიდი მადლობა. წარმოგიდგენია? მომისმინე, ხვალვე წაგიყვან და მიწას გაჩვენებ. მერე გადაწყვეტე მისაღები ოთახი სად იქნება და საძინებელი სად. სამოთახიანი ბინა გირჩევნია თუ ხუთოთახიანი? კარგი რა. ორი ოთახიც გვეყოფა. ჩვენ ხომ ვერც ვერ ყვევით, რა როგორ უნდა გავაკეთოთ ილიას. ჯერ სახლის გეგმა უნდა შედგეს. ამ საკითხს სერიოზულად უნდა მივუდგეთ. კარგი, პროექტს დავხაზავთ. მონერვიულობ. შენ როგორც გაგიხარდება საყვარელო. სინამდვილეში ვიცი. ვიცი როგორი სახლიც მინდა. ჟურნალში ვნახე. აი შეხედე. Böyle bir ev mi hayal ediyorsun? ესე იგი, ასეთი სახლი გინდა? ხო. Güzel. ლამაზია. Deli misin sen ya? სულ გაგიჟდი? Bir de Mutlu Mesut Yuva kursunun nerede çıkarıp çocuğa... ჩეკიც კი გამოუწერე, რომ ბედნიერი ოჯახისთვის ბუდე აიშენოს. ვიდრე ის სახლი აშენდება, იმ გოგოსგან კვალიც აღარც ადარჩება. იმ სახლში პირველი მე და ილიასი დავიძინებთ, ნუ ღელავ. თუ ისე არ მოხდა, როგორც შენ ფიქრობ, უკვე ნერვიულობ. Ya korkuyorum artık senin için. მონერვიულობ. სუნა, 5 წლიდან მიცნობ. მითხარი, როდის გინახავს, რომ ჩემი არ გამეტანოს და მიზნისთვის არ მიმეღწიოს? მოითმინე, ეს მხოლოდ დასაწყისია. ჯერ გამდიდრდეს. ფულის გემო გაიგოს. Tadına varsın. O kasaba gibi. და მერე იმ პროვინციელ ვარდის კოკორს წამში გადმოვაგდებ ჯორიდან. Daha dur. აი ნახავ. Yalnız bu sefer ოღონდ ამჯერად işin kolay. არც ისე იოლად არის საქმე. Böylesi daha zevkli. პირიქით ეს სასიამოვნოც კი არის. Aç camı aç. ფანჯარა ჩაწიე, ჩაი მოგვიტანეს. Çok mersi. გმადლობთ. Teşekkürler. დიდი მადლობა. ახლა კი ბიჭებო, ყველამ ერთად გადავწყვეტოთ მომავალი სახლის მშენებლობის გეგმა. კარგი? ყველამ თქვენ თქვენი აზრი გამოთქვით. ვის რა გინდათ? ჩვენ რა შუაში ვართ? ეს ასიეს სახლია. თვითონ გადაწყვეტოს რაც უნდა. მერე სტუმრად რომ მოხვალთ, საყვედურები არ გამაგონოთ. ნეტავ ასეთი სახლი აგეშენებინა და ნეტავ ეს ისე გაგეკეთებინათო. ამიტომაც ახლა ვეთქვით, ვის რა გინდათ. მიდით. გეთანხმებით ძმაო, ამ სახლში ხშირად მოგვიწევს ყოფნა და ჩვენი აზრი მართლაც გასათვალისწინებელია. ძმაო, აქ ერთი ოთახის კარი ბაღშიც უნდა გადიოდეს. Saçılan bir oda istiyorum ya. Ya ben de böyle açık. მე კი მომწონს როცა სამზარეულო და მისაღები ოთახი გაერთიანებულია. ბიჭები მისაღებში დასხდებიან და გოგონები სამზარეულოში. Ya ben de şöyle მე კი მინდა რომ დიდი ვერანდა გქონდეს. საქანელო სავაძლით. როგორც კოვბოი. სავარცველში ჩავჯდები. პირში ბალახის ღერს გავირჭობ და ჩემ შვილთან ერთად ვიქანავებ. içim olsun çocuğumla futbol სახლის წინ კი პატარა მდელო გვექნება, სადაც მე და ჩემი შვილი ფეხბურთს ვითამაშებთ. შენ რა გინდა? Ben sadece მე მხოლოდ სახლი მინდა, სადაც შევჭამთ, დავლებთ და ბევრს ვიცინებთ. Yiyelim, içelim, gülelim. Doğru. ვეთანხმები. მთავარი კარგი განწყობაა. Yemek yapacaklar. Çıkar bakayım. სურათი ამოიღე. გაშალე. Şimdi bak. ახლა მომისმინე. Doğal olarak bunun ön cephesi. ბუნებრივია, ჯერ ხედზე უნდა ვიფიქროთ. Ama bak hem arkadan შესასვლელი წინა მხრიდანაც იქნება და უკანა ეზოდანაც. მოდი ჯერ უკანა ეზო ვნახოთ. Bu ne soyad? რა სახე გაქვს? Yok bir şey. არაფერია. İnşallah İlyas იმედი მაქვს ილიასი მშენებლობის როლში ზედმეტად არ შეიჭრება. ფული არც ისე ბევრი აქვს. Ne olacak canım? Yavaş ეგ არაფერი. კრედიტს ნელ-ნელა დაფარავს. Kredi. კრედიტს. Kredi. კრედიტი არ აიღო? Kredi kredi. კრედიტი, ჰა, კრედიტი. Şömine de yapalım. მაღალიც დავდგათ. Bahçede ღუმელი ეზოში ხომ უნდა გქონდეს. ასე რომ მაღალი ჯობია. Tamam. კარგი. შეგვიძლია აქ დავდგათ? სადაც გაგიხარდეს. კარგი. Hoş geldin. გამარჯობა ილიას. Tebrikler birinci Gilutsev. olmuşsun İzmir'de. იზმირში გაიმარჯვე. Asiye ben yürüyüşe ასიე, çıkıyorum biraz. წავალ გავისეირნებ. მალე დაბრუნდები. Anneme söyle merak etmesin. დედას გადაიცი, რომ არ ინერვიულოს. აქვე ვიქნები. Tamam Nermin abla. კარგი დაო ნერმინ. Çok iyi. უკვე კარგად არის. Gerçekten? მართლა, ექიმმა სახლში გამოუშვა. Eve yolladı. Çok yaşadım. ეს უკვე გამოვცადეთ. Neyse ya. კარგი. Bak ne aldım. შეხედე რა ჩამოვიტანე. Oğluma saat ჩვენ შვილს aldım, საათი saat. უყიდე. საათი. İlyas daha doğmadı. ილიას ჯერ არც დაბადებულა. Yarıştan kazandığım ödül parası. შეჯიბრის საპრიზო ფულით ცოლშვილისთვის რაიმე სამახსოვროს ყიდვა მომინდა. Bak bu da senin. ეს კი შენ გიყიდე. Çok yakıştı. ძალიან გიხდება. Hiç çıkarmayacağım. არასდროს არ მოვიხსნი. Çok özledim. ძალიან მენატრებოდი. Ben de seni. მე კი შენ მენატრებოდი. Oğlum ne yaptı? ჩემი ბიჭი როგორ არის, როგორ? კარგად, როგორ იქნება? Aç mısın? არ გშია? Yerim bir şey. კი, სიამოვნებით კარგი, შევჭამდი. ახლავე რამეს მოვიდა. Bu yumuşacık çok güzel. რა რბილია? ძალიან ლამაზია. Asiye ასიე, sokağa mı çıktın? ასეთ ყინვაში გარეთ რატომ გამოხვედი? სახლში ჯდომა მომბეზრდა. Of. Meryem დეიდა მარიამანმა შესანიშნავი ესკიზი მაჩვენა. გადავწყვიტე მისთვის შალის ზაფი მეყიდა. Aman ne de yakışır. ჩემ ბიჭუნას ძალიან მოუხდება. დროზე დაგვენახე. უკვე ვეღარ ვითმენთ, რომ გაჩნდები დეიდა სალიხა კოცნით გაგაბრუებს. Çıtır ya. Kaç aylık? რა ხნის ორსული ხართ? 8 aylık. 8 თვის. Allah Allah kurtarsın. თვალი არ გეცეთ. ღმერთმა დაგიფაროთ, ბედნიერებას გისურვებთ. გმადლობთ. Ben bundan 3 lira alayım. ღმერთმა გისმინოთ. სამ ცალს ვიყიდი. Patik yapacağım. ბარემ ფაჯუჩებსაც მოვუქცევ. 5 ნომერი ჩხირებიც დამჭირდება. Kızım çocuk ne yapacak sıcakta? გოგონი, ფაჯუჩები სიცხეში რაც უნდა. Bunlar bitti. ზაფხულში თუ არა, 6 თვის რომ იქნება, მერე ჩაიცვამს. Ya örgüde çok ძალიან ლამაზი იქნება. işleri var. Köpek თან პატარა ცუგების ფორმის მოვგზო. gittiği zaman belli olur. რომ წამოიზრდება, მერე უფრო მოუხდება. ამიტომაც მინდა. ინებეთ, გმადლობთ. Başka için beyaz alayım. თეთრსაც ვიყიდი. სხვანაირ ცუგებსაც მოვუგზავ. İlyas Fethiye'den döndü. ილიასი ფეთიედან არ დაბრუნებულა. არა, საღამოს ჩამოდის, გზაშია. Yine kalkmış. ისევ თასი მოიგო. ხო? Kızım ister misin senin doğumun? არ გინდა მშობიარობა ფინალურ შეჯიბრს რომ დაემთხვას. Bundan yeni alsın ya. ენამ არ გიყილოს. რა თქმა უნდა, არა. საბედნიეროდ ბავშვს ჩემპიონატის შემდეგ ველოდები. Valla doğurma. მის გარეშე ვერ გავაჩენ. Demezsin dedim. ვუთხარი ვერ წავალ მეთქი. ის კი მიმტკიცებს, ბავშვი დროულად გაჩნდებაო. სულ ამაზე ვკამათობთ. Bitecek çok şükür. საბედნიეროდ ყველა შეჯიბრი ბავშვის გაჩენამდე დამთავრდება. Biz de rahat. იმედია ჩემპიონი გახდება და ჩვენს ახალ სახლში მშვიდად ცხოვრება გვეღირსება. სახლის მშენებლობა ჯერ არც დაწყებულა. Ama ya დიდი თოვლია და იმიტომ. Ondan. მშენებლობა მალე დაიწყება. რაღა დარჩა? İlyas. ილიასი რეკავს. ეტყობა ჩამოფრინდა. ალო, საყვარელო, ჩამოხვედი? Nasıl geçti? როგორი მგზავრე? İyiyim iyiyim ben de. მე კარგად ვარ. მაღაზიაში ვიყავი და სალიხას გადავეყარე. ახლა ვსეირნობთ. Asiye. ასიე, Sen შენ ჩემი ცოლი ხარ. herkes benim ყველა რომ karşımda olsa bile ამ მიმხედრდეს, შენ გვერდით უნდა იყო. Ben zaten senin yanında. მე ისედაც შენ გვერდით ვარ, ილიას. Sen benim yanımda. შენ თვითონ არ ხარ ჩემ გვერდით. Kaç aydır bu odada უკვე რამდენი თვეა ამ ოთახში გელოდები სულ მარტო. Seni bekliyorum. ორსული და ყველას გასაოცრად ერთხელაც არ დამიწუწუნია. Enişteyle de ilgili ახლა კი მართლა სახლით და ოჯახით დავკავდები. işlerden უბრალოდ yarışlardan შეჯიბრის გამო ვეღარაფრისთვის ვიცლიდი. Kolay değil tabii. ეს სიული არ არის. Üst üste o kadar რა თქმა yarış უნდა, kazandın. იმდენ შეჯიბრში გაიმარჯვე. Biliyor musun? ახლა უკვე ჯიპიც გვყავს. Artık bir cipi ფირმამ გამომიღო. şirketten verdiler bana. ხვალ ხვალ ჩვენს ნაკვეთში არ წავიდეთ? 15 დღის შემდეგ. ასიე, 15 დღეში ამაზე მეტი ვერ მოგსოვე? ეს ნიმუში შენთვის ზედმეტად რთული აღმოჩნდა. მოეშვი თვითონ დავამთავრებ. შენ რამე სხვა მოგსოვე. Asla. არავითარ შემთხვევაში უნდა შევძლო. Gerekirse doğumu da თუ საჭირო გახდება მშობიარობის დროსაც კი მოგსო. Oğlumu sen დავამთავრებ და ჩემ შვილს კიბში შევუნახავ. საავადმყოფოში ნელ-ნელა მოგსოვ. იქ დროის გაყვანა გაგიჭირდება. რა გულუბრყვილო გოგოა. ნეტავ ჩემ ტვინში ჩაგახედა. მერე მიხვდებოდი. Aa, hala oturuyor. ისევ აქ ზიხარ? Böyle mi geleceksin? დაბადების დღეზე ამ ფორმაში აპირებ წასვლას? Hadi abim gelir şimdi bize. მოემზადე, ცოტა ხანში ჩემი ძმა გამოგივლის. სიბელ, sokağa çıkacak halim. გარეთ გასვლის თავი არ მაქვს. შემომხედე. Ay. Hiçbir kıyafetim. ისედაც არაფერი მეტევა. Ne giysem de რაც უნდა ჩავიცვა, ვერაფერს ვიხდენ. Oo. Ayaklarım ფეხსაცმელსაც კი ვერ ვიცვა. şişti. ფეხები დამისივდა. Ben böyle sabahlık terlikle falan. ამით რომ წამოვედი, სირცხვილი იქნება? Ayıp olur. რა თქმა უნდა. Oo, abla. რა ლამაზი ხარ. Bu ne güzel. დაიკო. Nermin abla. ნერმინ, შესანიშნავად გამოიყურები. ასე განაგრძე. Teşekkür. გმადლობთ. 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 ნიტი, სურვილი ჩაიფიქრე. ახლავე. აკოცე, აკოცე, აკოცე. მინდა რომ ერთად დავბერდეთ. ძალიან მიყვარხარ ძვირფას. ძალიან. Ben de seni. მეც მიყვარხარ. ასიე, Doğum günün mü? დაბადების დღე გაქვს? Olsun ben niye davet ყოჩაღ თქვენ. მე რატომ არ დამპატიჟეთ? etmesem haberim olmaz. შემთხვევით რომ არ შემომევლო, ვერც გავიგებდი. Çünkü biz იმიტომ რომ ოჯახურ წრეში ვაპირებდით აღნიშვნას. იქით წავიდეთ. გმადლობ, ძამიკო. Bana bir şarap versene benim içimden. გამომართვი. მართალია უკეთესი მსახურებ, მაგრამ გმადლობ. Ay aç böyle. ღვინო დამისხი, როგორც ყოველთვის. სტუმრებს კი შამპანური გაუხსენი დაბადების დღეს ლუდით ვინ აღნიშნავს. რას აკეთებ? ალკოჰოლის მიღება გეკრძალება. Sen de fazla oldun. თავი მომაბეზრე. İyiyim ben. კარგად ვარ. Karışmasana, bir bira მოერევი. olacak. ლუდში ცუდი რა არის? არ შეიძლება. მოითმინე, ფორთოხლის წვეს მოგიტან. ალკოჰოლის დალევა გეკრძალება. Alkol yasak olmaz. ორჩა, Aslında siz çıksın. ისე ერთმანეთს უნდა ხვდებოდეთ. შვენიერი წყვილი ხართ. Polis. პოლიციელი და ნარკომანი. Rahat edersin. რა ჯობია? Bütün mallar el საქონელი ყოველთვის ხელმისაწვდომი გექნებოდა. aramadı. რამდენადაც ვიცი, El koyuyor. ჩხრეკის დროს დღეში 1000 ფაქტს მაინც პოულობენ. Sen var ya იცი ვინ ხარ? beş para etmez. უმაქნისი ამაზრზენი და ია ფასიანი არსება. Sen dua et. მადლობა თქვი რომ ჩემს ძმას კრედიტი აქვს გადასახდელი. თორემ შენთან პარტნიორობას და ბიზნესის წარმოებას დიდი ხნის წინ დაამთავრებდა. Senin gibi kaltak. ილიას შენისთანა კახბებთან ურთიერთობის უფლებას არაფრით მივცემდი. Kredi mi? კრედიტი? Kardeşine ის ფული შენს ძმას მე ვასესხე. Benden aldı o parayı. ილიას მე ის ფული მე გამომართვა. Ya sen bana კიდევ რამდენჯერ უნდა მომატყუა? რამდენჯერ უნდა მომატყუა? ასიე. ასიე, ენას ამოგაცლი, მაგენას ამოგაცლი. გამიშვით, გამიშვით, ასიე, გამიშვით. გამიშვით, გამიშვით მეთქი. ილიას. მაპატიე. Şirkete აქ მოსვლამდე ბევრი დავლია. სიმთვრალის ბრალია. işte. Asiye ასიე, yalan söylüyor. ეს ტყუილია. İlyas ვიცრუე, ილიასმა კრედიტი აიღო. ben მე başka bir şey სულ სხვა რამ ვიგულისხმე. yalan söylüyor. ვიცრუე. Sen შენ bizi asla. ერთმანეთს ვერასდროს დაგვაშორებ. Ben sana bu ამ zevki სიამოვნებას არ yaşatmam. მოგანიჭებ. Araba bu tarafta. Nereye? მანქანა მეორე მხარეს არის. Bilmem. ამ ქალის მანქანაში არ ჩავჯდები. დაიმახსოვრე. ბოლო შეჯიბრებამდე ერთ თვეს გაძლევ. Al kupanı kapat. ჩემპიონის თასი აიღე და ამ საქმეს წერტილი დაუსვე. ამ ქალთან ურთიერთობა გაწყვეტე. სამუდამოდ გააძევე ჩვენი ცხოვრებიდან. ამ ქალის სატანა აღარ შემიძლია. ვეღარ შენს ტყუილებს ვუძლებ.